ტუკ ტუკ ტუკო და ახალი წელი გვიკაკუნებს და ჯერ არ უბრალებს, მაგრამ პროექტი რვა რეცეპტი ფრესკო შეფთან ერთად თქვენთან ერთად ისევ და არაჩვეულებრივი ნიკა ჩვენი სტუმარია დღეს. ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობა თქვენთან ერთად სამზარეულოში ყოფნა, იმიტომ რომ მე ყოველთვის უყურებ ხოლმე თქვენს გადაცემებს და ბევრამეს ვწავლობ. ამიტომ შევეცდები, რომ ხელი არ შეგიშალოთ. მეც უყურებ ხოლმე შენს გადაცემებს და მინდა გითხრა, რომ ძალიან ბევრამეს ვწავლობ, იმიტომ რომ იმის გარდა რომ რეცეპტები ხდება იქ, უამრავ საინტერესო ამბებს ყვები და მე დღეს დიდი იმედი მაქვს, რომ გოზინახზე მოგვიყვები ბევრ საინტერესოს. სიამოვნებით. ეს არჩევა როგორ უნდა, რაღაცა თეთრი უნდა იყოსო, სხიმიანი უნდა გატახო, მოსვისო და აი თუ გაგეზეთა კარგიაო, თუ არა აქ ამას მნიშვნელობა. როგორ არა აქ მნიშვნელობა? მნიშვნელობა აქვს. რაღაცა გაიხარისა მეტყო ძვირია. თუმცა აქ მე მინდა გითხრა, რომ ჩვენთან საახალწლოდ ყველაზე იაფიანი ნიგოზი. მე მყავს მეზობელი, ბატონი ნიკო, რომელიც დაიკავებს ხოლმე ესე 30 დეკემბერს ამ ჯოხს, ყველა საფთულზე აკაკუნებს და თავისი ჯოხით მოდის, ყველას გვიკეთებს გოზინახს და მე უკან მედის. სხვათაშორის ხელს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ მოდით ახლა მე შემიძლია დაჭრა კარგად ნიგოზის, თქვენ თუ გინდათ მომეცით ნიგოზი და ნელ-ნელა დაჭრას დავიწყე. კი, აქვე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ დღეს არა ტრადიციულ გოზინახს ვაკეთებთ. ფრანგები ეძახიან კროკანს, ეს არის კაცუნა დესერტი. კაცუნა გოზინაყი. ყველაზე მეტად სიტკბოსთან და ბედნიერებასთან ასოცირდება თაფლი. ეს არის ყველაზე სასარგებლო სითხე რძესთან ერთად და ყველაზე დიდ ბედნიერების ჰორმონებს გამოყოფს. ამიტომ ყველა ბედნიერი რო იყოს ახალ წელს, თურმე ეს აუცილებელი არის. მითხარით ახლა მე თუ სწორად წვრი? არაჩვეულებრივად პირველივეზე შევატყე, რომ ძალიან მოხერხებულად ხმარობ დანას. შოუ ბერძნული სიტყვა და ტყუილს ნიშნავს, ხო იცი? და ამიტომ ახლა სუროთითები დავიჭრა, მაინც არ შევიმჩნენ და წვრი კარგად, მაგრამ ესე რა გითხრა? ამოდუღება და მე გაჩერება უნდა ხოლმე თავს და არავითარ შემთხვევაში რომ იყოს, ხო. მე მგონი გოზინაყი ერთადერთი პროდუქტია, რომელსაც თუ არ არის ნატურალური თაფლი, შეიძლება უფრო გემრიელი გამოვიდეს, იმიტომ რომ ის შაქარშერეული თაფლი კარამელიზირებს უფრო და ხაშუნას ხდის. მე ხარ დროა რომ მოვხალოთ ცოტა ეს ნიგოზი. ბომ, ეს ჩვენი ნიგოზი მოიხალა, თან ახალი წლის სუნი დადგა. გოზინაყის მომზადების დროს დეტალებს აქვს მნიშვნელობა. აი, აუცილებლად უნდა სველი ხელით გავაბრწყელოთ. აუცილებლად უნდა ვაცალოთ გაციება და მე უნდა დავჭრათ, რომ არ დაიშალოს. თუ ისლება, შეგვიძლია რომ ოდნავ წამოდუღებული თაფლი გადაუსვათ ზემოდან, რომ შეკრას ეს ყველაფერი. აი, ეს დეტალები თუ იცით და რამდენჯერმე წვით, გამოვა გემრიელი. კითხვა მაქვს ესეთი. ისმე. ეხა ისე საინტერესო ყვები, ისე დეტალებში ყვები. ეს საიდან შეძენილი გადაცემები ხარ ხარ რო დააბავო ხო გაგიგეთ? არა, სხვათაშორის ბავშვობიდან მიყვარს კულინარი. აი ეს არის ეს ადგილი, სადაც ძალიან კომფორტულად ვცნობ თავს. თეატრის მერე და ოჯახის მერე მესამე არის სამზარეული. თაფლი მშვენიერი, ეს ნატურალური თაფლია, სხვათაშორის ფრესკოში ვეს უყიდლოთ, იმიტომ რომ თაფლი ყოველთვის ნატურალური აქვს ხოლმე და ნიგოზის ფასმა გამაოქნა, იმიტომ რომ ცალს ყველგან ძალიან ძვირი ღირს და ფრესკოში ესეთი იაფი თუ ეღირებოდა არ მეკონა. ყველაზე იაფი და ასევე ნაძვის ხეები გვაქვს ძალიან იაფად. რაც კომფორტულია ფრესკოსთან, მე ძალიან ბევრია და ყველა უბანშია. მე მგონი და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მივიდეს. შეიძინოს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს, ხარისხთან ერთად ფასები არის მისაღები და ამიტომ ფრესკო ჩემთვის გამორჩეულია. ბომ. ეხლა ცოტა ამოვადუღოთ, გადავდგათ, გადავდგათ. როუტა ჩვენს მაყურებელს სამჯერ გავაციეთ, გავაცხელეთ, გავაციეთ, გავაცხელეთ, გავაციეთ, გავაცხელეთ, ოდნავ შესქელდა, ბლანტი მასა მივიღეთ და სულშებერილ მოხალო ნიგოს ხვით. ესე იგი, გადავუბრუნდით ქართულ ტრადიციულ გოზინას. აი აქ ჩერდებით. აქედან იწყება
ეკლექტიკა. ხო, სიმართლე გითხრა, ამის ისტორია სულ შემთხვევით მოხდა. რო არ ვიცოდი გოზინაყის კეთება და რო დავეკე თბილისში რო გამედო რო კეთება, თაფლიო ნიგოზიო და კაი გასაგებიათ და გავწყვიტე. შემდეგ ჩემი მოკლე ვაგონებით გავაკეთე ზუსტად შემდეგი რამ. აა, ეხა ეს თქვენ ხუმელში უნდას. აი აქ უკვე გამგელებული მაყურებლის ამპლუაში ვარ და გამგელოდებით. ხუმელში რომ შედგა თაფლი შესაბამისად ისე როგორ გათხელდება სიცხეზე. ეს გაფაქტოვდება და უფრო თხელი ფენა გამოგვივა, ხო? ეს რო ესე გამოცხება, სანამ კიდევ ცხელია და სანამ წებოვნება აქვს, ცოტა ფისტაშკამა. შვენიერი. რო გამოვიდეთ ამას კიდე მოხალული კი, ამას ზემოდან მოვაყრი, რომ ცოტა ხოკლებიც რომ მქონდეს და ნახოთ რა გამოვა. ო, პიტნა. პიტნა ეს ვიკომ დავაკეთო სახის ლიმონადი პიტნით და ფოქტოხლით. ესე იგი, 9.5 ლიტრა. ახლა ეს 9.5 კილო შაქარი. გვინა შიგნით სადა პიტნა, გაჩნია რა სიმკვეთრის გვინდა. მე ვფიქრობ აი ეს დაახლოებით საკმარისია. პიტნა ჩავყარეთ, ეხლა ყინულს წყრით. სადა ყინული. ჩვენი სიროფი, რომელიც შეგვილია მეტხანს დავტოვოთ ცეცხლზე და რაც უფრო დიდხანს იქნება, მით უფრო შესკენდება და რაც უფრო სკელი იქნება, მით უფრო ნაკლები უნდა ჩავასხათ, ხო? ამასობაში შენ სანამ ლიმონს ჩამიწურავ, მე იმას გამოვიღებ ჩვენს გოზინაყს რომ შეგრილდეს. ამ ლიმონს კურკა რომ მოყვება თუ ხდება კურკა? აჰა, იმიტომ რომ ჩაბლენდერებდება ის კურკა, ცოტა სხვა გემოს მიცემს. ჯობია რომ არ უკრა. ხო, ესე იგი, როგორც გახსოვთ, ნიგოზი მოვხალეთ და შემდეგ თაფლი რომ რამოდენიმეჯერ წამოვადუღეთ, გავაგრილეთ, შემდეგ ჩავყარეთ ეს ნიგოზი შიგნით, მოვურიეთ კიდევ ერთხელ და ღუმელში დაახლოებით 10 წუთი 180 გრადუსზე ვაჩერებთ. ეხა ეს სანამ ილია, ეს ჩვენი ფისტაშკები უნდა მოვაყაროთ. ხო, ილია აი ესეც გავაკეთოთ. ობა. ცოტა ფოქტოხალსაც უზამ. მე ამას დავაბლენდერებ, შემდეგ გადავწურავ, რომ არ მოკვდეს ის მაინც უხეში და შემდეგ დავამატებ კიდევ წყალს, ხო? ეს წანის სითხე გადავწურეთ. ეხლა გადავწურეთ. ეხლა კიდევ ყინულს დავამატებთ, ესეთი. კარგად გაცივდეს. ფოქტოხლებსაც ჩავყრით შიგნით. აა, ერთგვარ სანგრიას. კი. აბა, გავსინჯოთ. სადარ ყოფილა რა არ დამილევია ესეთი არაფერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მე ესეთი ლიმონათი არ გამისინჯავს და ძალიან გემრიელი. ბედნიერი დარჩა თელი სტაფი და ჩემი თამადობით და მე მინდა მოგილოცოთ. დამდეგი 2018 წელი ძაღლის წელი მოდის და ძაღლის ბედი მოგცაო. ამბობენ ესე კარგია ძაღლის ბედი, რომ მოგვიშალოს მეტად.